მასშტაბური კამპანია ახალგაზრდა მსახიობის გადასარჩენად 24 წლის გიორგი ყორღანაშვილის სცენაზე დასაბრუნებლად კულტურის სფეროს წარმომადგენლები ერთიანდებიან. გამოფენები, კონცერტები, სპექტაკლები მთელი ქვეყნის მასშტაბით უკვე ერთი თვეა იმართება. გიორგი ყორღანაშვილი. ის 24 წლისაა. მისი სიცოცხლე საფრთხეში. $400,000. საზღვარგარეთ მკურნალობა და ოპერაცია. გიორგი მსახიობია. ჩვენი მეგობარი და კოლეგა. $400,000. თulis ტვინის გადანერგო. შემოგვიერთდით კეთილსაქმეში. დარეკეთ მაგთიდან. დარეკეთ. შემოგვიერთდით კეთილსაქმეში. დარეკეთ 09-01-800-804. ახალგაზრდა მსახიობის გადასარჩენად მიმდინარე კამპანიაში სენაგის აკაკი ხორავას სახელობის სახელმწიფო დრამატული თეატრი საქველმოქმედო სპექტაკლებით ჩაერთო. ისეთი ყმაყოფილობის გრძნობა მაქვს გამოხატული, რომ არ მოგვდარა ერი. ჩვენ ცოცხლობთ. ჩვენ ერთმანეთს უნდა დავეხმაროთ. ეს არის ღვთიური საქმე. განაპირობა რომ ხელოვანი ადამიანი მარჯანიშვილის თეატრის მსახიობი დღეს უჭერს. ჩვენ ვალდებული ვართ. ყველა თეატრები მოწოდებული იყო ამისგან და ჩვენ უგან არ დავრჩებოდით ამ იმაში. მე მადლობა მინდა ჩემი თეატრის ყველა თანამშრომელს გადავუხადო იმისათვის რომ თვითონაც თავიანთი ხელფასიდან გაიღეს ეს თანხა. მადლობა მინდა უთხრა საკრებულოს თავმჯდომარეს. მადლობა მინდა უთხრა ჩვენს გამგებელს, კულტურის განყოფილებას, რომ მოგვეცა მაგის საშუალება, რომ ეს ბილეთები გაგვცელებინა და დახმარებისთვის ყველას დიდი მადლობა მინდა უთხრა. ეს არის ყველაზე მაგარი საქმე და ამისთვის ჩვენ ზადავარ და მთლიანად სულ ყველა ერთს მოუწოდებ, რომ ყველა ჩაერთოს აი ამას. ერთი რა არის რომ გადარისხოს ისიც საქმე აი ახალგაზრდა ბიჭის სიცოცხლის შესანარჩუნებლად. ჩვენ რა თქმა უნდა შევდივართ იმ არმიის შემადგენლობაში, ხელოვან ადამიანთა არმიის შემადგენლობაში, რომელიც უდგას გიორგი ყორღანაშვილს, აქ არის საუბარი ადამიანის სიცოცხლის გადარჩენაზე და ალბათ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუნდაც პატარა წვლილი შევიტანოთ მისი სიცოცხლის გადარჩენაში. მე მინდა უღრმესი მადლობა გადავუხადო ჩვენს ერთგულ მაყურებელს, უღრმესი მადლობა გადავუხადო კულტურის სამსახურის უფროსს, ქალბატონ ირმას, გადავუხადო რესურს ცენტრის ხელმძღვანელს ქალბატონ მანანა გრიგალავას. და აქ არიან ჩართული ასევე პედაგოგები, აქ არის ჩართული შინაგან საქმეთა სამინისტროს სენაკის განყოფილება და ჩვეულებრივი ადამიანები, მაყურებლები, რიგითი მაყურებლები, რომლებიც თუნდაც ერთ ლარს გაიღებენ იმისათვის, რომ ან დარეკონ, ან დაესწრონ სპექტაკლს და ყოველი ლარი, ყოველი თეთრი არის მნიშვნელოვანი. საქველმოქმედო აქციის ფარგლებში სენაკის დრამატულ თეატრში წარმოდგენილი იყო თამაზ მეტრეველის სუპერქართველები. პიესა თანამედროვე თემაზეა დაწერილი და მასში თაობათა შორის აზრთა სხვადასხვაობაა გადმოცემული. მასშტაბური კამპანია, რომელიც დაწყებულია ახალგაზრდა მსახიობის გიორგი ყორღანაშვილის სცენაზე დასაბრუნებლად, სრულიად საქართველოში კოლეგები ერთიანდებიან და მეც დღეს ორმაგად ბედნიერი ვარ და გაასმაგებული პასუხისმგებლობით უნდა წავსდგე მაყურებლის წინაშე. მე მინდა რომ სრულიად საქართველოს ყველა სენაკელს მოუწოდო შემოგვიერთდნენ. არ ჩავაქროთ სინათლის ხივი. ვაჩუქოთ სიცოცხლე ახალგაზრდა მსახიობს. სენაკის აკაკი ხორავას სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში გამართული საქველმოქმედო სპექტაკლებიდან შემოსული თანხა 1000 ლარზე მეტია, რომელიც გიორგი ყორღანაშვილის ფონდში გადაირიცხება. მისი სახელია გიორგი ყორღანაშვილი. ის 24 წლისაა. გიორგი მსახიობი, ჩვენი მეგობარი და კოლეგა. გიორგის სიცოცხლე საფრთხეში. თუმცა ჩვენ ყველა შეგვიძლია მას დავეხმაროთ. მას ესაჭიროება საზღვარგარეთ მკურნალობა და გადაუდებელი ოპერაცია. თulis ტვინის გადანერგო. და გიორგის სიცოცხლე შეინარჩუნოს. ნებისმიერ ჩვენთაგანს შეუძლია დაეხმაროს მას და გადაარჩინოს მისი სიცოცხლე. დღეს თუ გამომიწვი ხელ თუ გამომიწვის ხო არაფერს ხო